გარესასწავლე იქ შევიდოდი ხნიერი ხალხი იქ ვილოცემდით ზამთარში და ზაფხულში ეკლესიის გარედან ვლოცულობდით სულად. ჩვენი ლოცვითა და ჩვენი მედრებითა და ჩვენი ქართული ენით ვინარჩუნებდით ჩვენ რწმენასა. ჩვენ ქართულ ენას არ დავკარგინით არავოდისა. რომელი ყავს ეკლესიაში და ეს ქალი, ის ქალიც და ის ქალი. ხო, ქართველები ვართ ყველა. მართლმადიდებელისა და ჩვენც უნდა კათოლიკე ყველა ქრისტიანი ვართ და ყველა პირში მტერი. ხო, ერთი να იყოს. ეფემერდენშიაო, ეფემერდენში წიგნი, ძელანდელი დაწერილი. რო ერთი წინში და ერთი წინში უნდა იყოს. ხო, საბოლოოდ ერთი. ყველა ერთი უნდა იყოს. ძლიერი მოიყვანე და გავაცხოვე. ალელუია, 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 ალელუია. გამაჰმადიანებულიყვნენ. ამისათვის იმ დროიდან მოინდომეს იტალიელ მისიონერებმა ჩვენი გაკათოლიკება. სინამდვილეში ადრე ისე გამოდის ვიყავით მართლმადიდებელი. აქ იყვნენ ჩვენ სოფლიდანაც იყვნენ მღვდლები, კათოლიკე. აკოფაშვილი იყო ანტონი, ჩილინგარაშვილი იყო პატრი ლევანი. განათლებას ღებულობდნენ კონსტანტინოპოლში. იყვნენ კიდე წასული კონსტანტინოპოლში ვარდიძე ბენედიქტე, ვარდიძე შალვა, ვარდიძე ემანუელი, კაჭკაჭაშვილი სტანისლავა იყო. აქ მღვდლები ბევრი იყვნენ. ცხოვრობდნენ ქართულ მამადიანები. ქართულ მამადიანები რო ცხოვრობდნენ აი ამ პერიოდში, მაშინვე 1919 წელს.